ეს იგი ახალი სიმღერით გვესტუმრეთ, გვექნება ცოცხალი შესრულებაც გავერთობით ვისი ამოვლებს და მოკლედ კარგია, კარგი. ვაქტიურობთ ესე იგი გიო? გაახო, რაღაცა. რაღაცა სულ ესე პაუზები გაქვს რა, მოხვალ და იკარგები წახვალ. ვიღვიძებ რა, ნელ-ნელა. ეხა საბოლოოდ გაიღვიძე? საბოლოოდ გავიღვიძე. რაღაცა ისე დაიწყო, რომ უნდა მივიდეთ იმამდე, რა ქვია, ალბომის კონცეფციამდე რა. ალბომისთვის არის უკვე რამოდენიმე სიმღერა მზად თუ არა? კი, არის. ამასო ეს ნელ-ნელა გამოგიზოდა თქვენს რომ. როცა იღვიძებ იწერება სიმღერა და დაიძინებს ასე ხო? მეც ესე უცხრებოდეს ყველაფერი, მაგრამ ხო სამთარში ხო? დავით, ჩვენს კი რა ხდება? ცოტა ახლოს თუ არის საუბრებ მიკროფონთან, არაფერი არ მესმის მე. ჩემსკენ რა ვიცი, ისეთი არაფერი. მშვიდობა, გვიძავს. არ გაგვიძებული, кайხანია, უბრალოდ რა ვიცი, ჩემ. სხვაჯერ ძალიან მაგარი კომპოზიციები აქვს თავისი. ჯერ ამ ყველაფერს არ ვქოთ. და რატო აი რასელოდები? გაზაფხულს. ანუ გეშინია შეფასების, ან რამოდენი ვერსია არსებობს ხო იმისა, როცა რაღაცას არ აქვეყნებ. მე მაქვს რაღაც პრობლემები მიხვდი, რა ის საბოლოო ვერსიებს ვერასოდეს ვერ იმახსოვრებ. ანუ ვერასრულებს საბოლოოდ? ყოველთვის ანუ რაღაცა არ გაკმაყოფილებს. რამოდენიმე კომპოზიცია, სადაც აი ეს ბოლო წერტილია, ეს აი ბოლო წერტილია არის დასმული, მაგრამ ცით რა არის, აი უკვე ვფიქრობ აი ჩაწერის როგორ უნდა ჩავწერო, ვისთან უნდა ჩავწერო, ვინ უნდა ვამღერო. თუ რამდენს ფიქრობ? გავაწლები. აი სა ჩემი ძალიან. მე გიორგი დაიძინებს, გაიღვიძებს, დაიძინებს. ხო და მე ის იგიაში გიო დამეწევა მეორე ადგილებში მაინც. აი საერთოდ იცი ამბობე, როცა ну композитор сехება საქმე, როცა სიმღერა იწერება, ყოველთვის კომპოზიტორს ანუ ჟღერს ხმა აი მომღერლის, შემსრულებლის, როცა რაღაცა ისმენს სიმღერა. შემთხვევაში არ ხდება ესე? აი რომ წარმოიდგინო ამა თუ იმ სიმღერა შენს მიერ შექმნილს, რომელი მომღერალი, რომელი ტემბრი ხმა დაამშვენებს ასე ვთქვათ. რომ აი კომპოზიტორი ცოტა ისინი ნათქო. ну კარგი, სიმღერების ავტორი იყოს მაშინ. რაღაც ვერსიულ დონეზე რაღაცებს ჩემებურს მაინც. ჩემი ხედვით ყოველთვის კარგი მიმართულებით მიდის მოკლედ. თქვენ ერთად გიწევთ ხოლმე საერთოდ რაღაც კონცერტებს, ღონისძიებებზე? რაღაც კონცერტებს და ღონისძიებებზე კი რაღაც ერთად მუშაობის გამოცდილებას გვაქვს. კარგი, ხოლმეში ზოენთქოვით ასე თუ ისე თუმცა და რაღაცა განაპირობებს ამ ყველაფერს რაღაც ცოტა ნორმალურად გვესმის ერთმანეთის მუსიკა. მე ისევ და ისევ მინდა ალბომის თემას დავუბრუნდეთ ახლა, გიორგი, ანუ როდისთვის შეგეგმება, რამდენ სიმღერაზეა საუბარი და ძირითადად რა სიმღერები იქნება ამ ალბომში წარმოდგენილი? ესე იგი 12-დან 14 სიმღერამდე, რაღაც ან ესე გვაქვს ჯერ გეგმაში რა, რაც მონახაზი რაც გვაქვს. ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ყველა სიმღერა არის ერთი კომპოზიტორის. ვის? არის ზაზა წურწუმია, ჩემი მეგობარი, უმაგრესი უნიჭერესი ადამიანი. მოკლედ ეს ყველა სიმღერა არის ერთი კომპოზიტორის. დღეს რომელსაც მოვისმენთ, ასევე ზაზას ეკუთვნის? კი ბატონო. ეს არის ანუ ეს ერთ-ერთი სიმღერა, რომელიც მე იქნება იმ ალბომში, გამოგვიზებულ ალბომში რა. ხო და ну текстები სხვადასხვა, ну ამ კონკრეტული სიმღერის ტექსტი ეკუთვნის ქალბატონ მანანა გურგენიძეს, არანჟირება პაატა სილაგაძეს, მისა აა აქ შეიწერა ეს სიმღერა შენობაში, აა ზედასართულზე ეს რეკორდ სტუდიოში კი აქვე. ძალიან კარგი. ოღონდ რა ვიცი, ჯერჯერობით კარგად მივდივართ რა. ხოდა იმედია ნუ მაყურებლამდეც ისე. ანუ შესაბამისად გარდა იმისა რომ რადიო პრემიერები იქნება დაგეგმილი, იქნება ასევე სატელევიზიო პრემიერები და ალბათ კლიპებიც, ხო? კი, კი. ну რამოდენიმე კლიპი ალბათ იქნება. კი, კი. ძირითადად იქნება ქართულენოვანი, იქნება აი რაღაც რამოდენ სამი სიმღერა ალბათ. კავერი ალბათ, ხო? არა. არა? არა. ანუ ყველა იქნება ახალი სიმღერა, არ იქნება არც ერთი კავერი, უბრალოდ რაღაც 2-3 სიმღერა იქნება ინგლისურენოვანი უფრო, ანუ ცხოვრენოვანი ამბიდან. დარჩენ იქნება ქართული ძირითადად და რა ვიცი, ფიქრობ, რომ რაღაც საინტერესო პროექტი გამოდის რა. რომელიც ასევე ჭეშმარიტოს ქართულ ტალღაზე იქნება წარმოდგენილი, დარწმუნებული ვარ. რა თქმა უნდა.